დასაქმების ბაზარი და კადრების სწორი შერჩევა, სიზუსტე საქმეში და წარმატებისთვის გუნდური პრინციპით მუშაობა. ცხადია, რაში გვეხმარება პლატფორმა Skilltape და რა მთავარი მიზნის გარშემო გაერთიანდა დამფუძნებლის საქმიანი მობილიზება. ანა ავეჩბა მამოტივირებელი ნარატივით, სწორედ ქალების ნარატივში გაერთიანდა. ანა, უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის, ქალების ნარატივში გაერთიანებისთვის. დღეს პირველად ხართ ჩვენთან და დარწმუნებული ვარ, ხშირი იქნება თქვენი სტუმრობა იმ მნიშვნელოვანი კრეატიული საქმიანი გზის ფონზე, რომელიც აირჩიეთ. რას გულისხმობს Skilltape? რას ემსახურება ეს პლატფორმა? ვიცი რომ ძალიან საჭიროა და როდის გადაწყვიტეთ ამ იდეის გენერირება და შემდეგ უკვე შედეგად ქცევა? ცოტა შორი და რომ დავიწყოთ და პირდაპირ პროდუქციზე რომ დავიწყოთ საუბარი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია პრობლემის იდენტიფიცირების დროსაც, რაც უფრო სიღრმეში ჩავალთ და რაც უფრო გამოვიკვლევთ იმ პრობლემებს, რაც რეალურად უნდა მოაგვაროს შემდგომ ამა თუ იმ პროდუქტმა, მით უფრო შედეგიანი იქნება და ჩვენ ზუსტად ამ მიდგომით დავიწყეთ საქმე. რეალურად როდესაც ადამიანები გადავწყვეტთ რაღაც პროფესია ავიჩიოთ, შეიძლება არ იყოს საბოლოო გადაწყვეტილება და ცხოვრების განმავლობაში რამოდენიმეჯერ შეიცვალოს. თუმცა რაღაც გარკვეულ ეტაპზე როდესაც ვირჩევთ რა საქმე გვინდა რომ აკეთოთ, აუცილებელი არის რომ ამ ყველაფერში ძალიანაც ჩავერთოთ, პასუხისმგებლობა ავიღოთ და ბოლომდე ვაკეთოთ ეს პროფესიონალურ დონეზე. თუმცა ყოველთვის გვაქვს ის მომენტი, რომ დამსაქმებლის წინაშე წავდგეთ და წარმოვაჩინოთ ჩვენი უნარები. დადებითად ცხადია და ყველა ეს ჩვენი დადებითი უნარი კარგად წარმოვაჩინოთ. რა თქმა უნდა, დღესდღეობით ანუ ვიცით რომ ტრადიციულად ეხა გვაქვს წერილობითი რეზიუმე, რომელსაც დამსაქმებელი განიხილავს, შემდგომ შერჩევის ეტაპებს გადის და რამოდენიმე გასაუბრების შემდეგ აიყვანს თქვა გუნდის წევრს კომპანიაში. ან არა. თუმცა ძალიან რთული არის წერილობით რეზიუმეში წარმოვაჩინოთ ის უნარები და რეალურად რა ღირებულების მოტანა შეგვიძლია კომპანიაში. აბსოლუტურად გეთანხმები, წერილობით ძალიან რთული. ამიტომ გაჩნდა კითხვა და მოთხოვნილება ჩვენი მხრიდან, რომ ადამიანებს შეუქმნათ ეგრეთ წოდებული პორტფოლიოები და მივცეთ საშუალება self-branding-ის. ეს self-branding-ი რა თქმა უნდა არიწყება არც პლატფორმ ჩვენს პლატფორმაზე რეგისტრაციის დროს და არც რამოდენიმე დღით ადრე. ეს რეალურად პროცესია, რომელიც უნდა დაიწყოს მას შემდეგ, რაც პირველი ნაბიჯები გადაიდგმება კარიერულ კიბეზე. ამიტომ სანამ პლატფორმა ჩაეშვება და ახლა უკვე სატესტო რეჟიმში არის, რა საინტერესოა? ჩვენ გვინდა რომ რეალურად აი ეს დაინტერესებული ადამიანები რომლებიც სამსახურის მაძიებლები არიან ამ ეტაპზე და უნდათ ისეთი კომპანიის შერჩევა, სადაც საკუთარი თავის რეალიზებასაც მოახდენენ, უნარებსაც წარმოაჩენენ და ამავდროულად ღირებულებას შეძენენ კომპანიას. პლატფორმა ემსახურება ტალანტების ბაზის შექმნას, სადაც სამი პროფესიის წარმომადგენლები ყავს შეჯერებით შერჩეული და ეს არის გაყიდვები, მარკეტერები და ფინანსისტები. ეს მიხედვით შეარჩიეთ ეს პროფესიული მიმართულებების აინტერესს? ეს ყველაზე მოთხოვნადი პროფესიები შეარჩიეთ, მოკლევა ჩაატარეთ? კვლევა ჩატარდა ერთი მხრივ მოთხოვნად პროფესიებზე და მეორეს მხრივ გადამწყვეტი ფაქტორი იყო ის, რომ კომპანიისთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის ეს სამი პირი, გუნდის წევრი, რომელიც რეალურად მამოძრავებელი არის კომპანიის წარმატების. და აქვე დაურთავ, რომ კომპანია როგორც კი გაიაზრებს, რომ თავისი გუნდის წევრი და თანამშრომელი არის მის წარმატების განმსაზღვრელი, რეალურად აი შერჩევის და გუნდის წევრის აყვანის პროცესიც შემოტრიალდება, ესე ვთქვათ, და შეიცვლება. იმიტომ რომ დღეს გვაქვს ესეთი მიდგომა, კომპანია რახან ასაქმებს და ვთქვათ, ხალფას ანაზღაურებას უხდის თანამშრომელს, თითქოს რაღაც არათანაბარ პირობებში არის დამსაქმებელი და დასაქმებული, რადგან დამსაქმებელი აწესებს, ესე ვთქვათ, წესებს და ასე შემდეგ. მაგრამ ეხა ნელ-ნელა უკვე მოვიდა ეს ღირებულებები, რომ გუნდის წევრიც ძალიან მნიშვნელოვანია და უნდა იყოს აღიარებული. ხედი. ამიტომ ეს თანასწორობაც სამ პლატფორმის მეშვეობით შენარჩუნებული იქნება. რა კუთხით? რადგან ჩვენთან არ ხდება, ესე ვთქვათ, ვაკანსიების განთავსება და რეალურად კომპანიას შეუძლია ნებისმიერ დროს შევიდეს, შეარჩიოს თუნდაც სამომავლო გუნდის წევრი და ეს არ იყოს დამოკიდებული კონკრეტულ საჭიროებას და აუცილებლობაზე იმ მომენტისთვის, როცა დასჭირდება თანამშრომელი. პლატფორმაზევე შედის კომუნიკაციაში დამსაქმებელი და სხვა. პლატფორმაზე გვაქვს ეს ფუნქცია, რომ იქვე მოხდეს როგორც დაკონტაქტება, ასევე ინტერვიუს ჩანიშვნა, თუმცა აღსანიშნავია, რომ პლატფორმაზე ერთწუთიანი ვიდეო რეზიუმეს საშუალებით აპლიკანტი გადმოსცემს იმ უნარებს, რომელიც წერილობით რეზიუმეში
ვერ გადმოიცემა ფიზიკურად. დამსაქმებელსაც ეზოგება დრო და ეს დრო არის დაახლოებით თვენახევრიდან სამ დღემდე მცირდება, რადგან აღარ უწევსიების გადარჩევა პირველ გასაუბრებაზე დაბარება და მხოლოდ შერჩეული და ესეთი ზუსტი კანდიდატები ხდება მათი დაბარება. Ანა, ძალიან საინტერესო პროცესია და ძალიან მნიშვნელოვანი პლატფორმა ახლა, რასაც უყურებ, ძალიან ბევრი მიმართულებას აერთიანებს. თქვენ აღნიშნეთ, რომ დასაქმებამდე ადრე იწყება სწორედ ამ პლატფორმის შექმნა, თითოეული ადამიანის გვერდის პროფაილის შექმნა დავარქვათ ასე. აი, რა ხდება ამ ხნის განმავლობაში, სანამ დამსაქმებელი მიაგნებს იმ კადრს, რომელიც მის გუნდს სჭირდება? ამ პერიოდში როგორ ხდება დასასაქმებელ პირთან მუშაობა პლატფორმაზე? Ძალიან კარგი კითხვა არის. რეალურად ჩვენ, ანუ სტარტაპის მთავარი ღირებულება არის ის, რომ იყოს რაოდენობრივად ბევრი ადამიანი დარეგისტრირებული და ამავდროულად ხარისხი იყოს მაღალი. ხარისხში ვგულისხმობ იმას, რომ დამსაქმებელსაც და სამსახურის მაძიებელს უფრო სწორად კარგად ჰქონდეს გააზრებული როგორ წარსდგეს. ეს შეიძლება იყოს რაღაცა სამდღიანი, ოთხდღიანი ფიქრის რეჟიმი, შემდეგ უკვე დაწერა ამ სკრიპტის, რაც შემდეგ უნდა ისაუბროს, ვიდეოს ხარისხიანად და ნორმალურად ჩაწერა, აქ არ მოითხოვება რაღაც დამატებითი უნარები. უბრალოდ გასთვალისწინებელი არის დეტალები, ხო, რაღაც, ანუ როგორ დავიჭიროთ, თქვა, ტელეფონი ან რითიც ვიღებთ და ასე. იკავშირდებიან ამ რჩევებისთვის და აკვალიანებს თავად? ჩვენ პლატფორმაზევე გვაქვს ეს ინსტრუქციები განთავსებული. რეალურად ეხა სატესტო რეჟიმში არის და ფართო მასებისთვის არ არის ჯერ ხელმისაწვდომი, თუმცა ინსტრუქტაჟი როგორ უნდა ჩაიწეროს, როგორც ტექნიკური ნაწილი, ასევე რა უნდა გავითვალისწინოთ საკუთარი თავის პრეზენტაციის დროს, ორივე მხარეს ინსტრუქციები პლატფორმაზევე არის განთავსებული. თუმცა ასევე გვაქვს პირადად შეგვიძლია ეს საფორტის ნაწილი რო გაუწიოთ აპლიკანტებს, ღია ვართ ნებისმიერი კომუნიკაციისთვის. მოგეხსენებათ, ეხა სტარტაპი არის და პირველად ეტაპზე ყველაფერი ყოველს არ არის ხოლმე დახვეწილი, ამიტომ ყველანაირი უკავშირისთვის მზად ვართ. თუმცა ძალიან საინტერესოა, სატესტო რეჟიმი ახსენეთ, ანა აი ამ სატესტო რეჟიმში არის უკვე აქტივობა, ფიქსირდება? აქტივობა არის, გვიგზავნიან ოღონდში და საკომუნიკაციო საშუალებებით ვიდეო რეზიუმებს. რამოდენიმე შემთხვევა გქონდა კომპანიებს თხოვეთ, რომ ტრადიციულ სივთან ერთად მოეთხოვათ ეს ვიდეო რეზიუმე. გამოხმაურება იყო ძალიან საინტერესო აპლიკანტების მხრიდანაც, იმიტომ რომ ყველას მოსწონს ეს იდეა, რომ შეუძლია საკუთარი თავი წარმოაჩინოს, თუმცა მან გაჩნდა კითხვა, რამდენად ვიცით რა გვინდა. გასაუბრებაზე რომ მივდივართ, მაინც კითხვა-პასუხის რეჟიმი არის და ასე თუ ისე შეგვიძლია რომ ვისაუბროთ რაღაც ტრადიციულ და სტანდარტულ კითხვებზე პასუხი გავცეთ. თუმცა, როდესაც გაქვს სრული თავისუფლება და კრეატიულობა შეგვიძლია ჩართო რა ისაუბრო საკუთარ თავზე, აქ ცოტა რაღაც დააბნეულობის მომენტებიც იყო. რა თქმა უნდა, იქნებოდა. თუმცა ჩვენც ვთავრია, რომ ეს კულტურა ნელ-ნელა დაინერგოს და ზუსტად ვიცით, რომ ეს რაღაც ადვილი დასანერგი არ იქნება. ამიტომ ძალიან კარგი და საინტერესო გამოწვევაა, რომელსაც ჩვენ ჩავყვებით ძალიან ხშირად ქალების ნარატივის და არა მხოლოდ. ნამდვილად საინტერესო იდეა შეიქმნა. მე კიდევ ერთხელ მინდა გკითხოთ, ბევრ მიმართულებაზე ვისაუბრეთ და მაყურებლისთვის უფრო გასაგები რო იყოს, რა ეტაპები უნდა გაიაროს მსურველმა პლატფორმაზე მოსახვედრად? რეალურად რეგისტრაცია არის ძალიან მარტივი, მაქსიმალურად გაუმარტივეთ დეველოპმენტის ნაწილში. მარტივი იმეილის და პასვორდის ჩაწერის შემდეგ გადადის თავის გვერდზე, სადაც იწყება ეს თავგადასავალი და ეს თავისი პროფილი და დაკარგავთ ნამდვილად თავგადასავალი. უნდა იყოს მაქსიმალურად შევსებული და მაქსიმალურად საინტერესო, რომ რაც შეიძლება ნაკლებ დროში დამსაქმებელში გამოიწვიოს ინტერესი და შემდეგ უკვე შემდგომი თანამშრომლობა. კარგი, ყველაფერი გასაგებია, თუმცა იდეა საიდან გაჩნდა? ანა, მარტო იყავით თუ არა იდეის შემუშავების დროს და თავად თქვენი პროფესიული პირველადი არჩევანი როგორ გამოიყენეთ პირველად პროფესიულ გზაზე უკვე სამსახურეობრივად? იყო თუ არა ეს ინსპირატორი ამ სიახლის? ძალიან საინტერესო გზა გამოვიარე, ესე ვთქვათ, რომლის მოსაცმენადაც მზად ვართ. 12 წელია ვარ ფინანსების სფეროში, ვიყავი როგორც დასაქმებული, ასევე საკუთარი კომპანიის მმართველი და აი მანდ პირველად გადავეჩეხე, ესე ვთქვათ, თანამშრომლების შერჩევის და აყვანის პროცესს, თუმცა მაშინ რა თქმა უნდა ეს არ იყო გააზრებული, რომ აქამდე მივიდოდა ეს ყველაფერი. როდესაც ვიყავი დასაქმებული ამდენი წლის განმავლობაში, მე მიმართლებდა და ნუ ასე თუ ისე ნორმალურ და კარგ კომპანიებში ვმუშაობდი, განსაკუთრებით აი ბოლო კომპანია და
Ну, в принципе, что არ გამოყოფი, потому что, ხო, რაღაც ისეთი. ყველა მნიშვნელოვანი იყო გამოცდილებისთვის, ცხადია. რა თქმა უნდა, თუმცა აი ბოლო კომპანია იყო გამორჩეული იმითი, რომ ზუსტად მანდ მომწიფდა ეს იდეა საბოლოოდ და რეალურად როცა მივხვდი, რომ სტარტაპზე მუშაობა და კომპანიაში მუშაობა ერთად შეუთავსებელი არის, იმიტომ რომ თლიანად უნდა მიუძღვნა საკუთარი თავი ამ ყოლაფერს. აი ესე მშვიდობიანად და კარგად დავიშალეთ და წამოვედით, თუმცა დღემდე მეგობრობთ. რა თქმა უნდა. Стартапის იდეა შარშან ზაფხულში დაიბადა. Ძალიან მალევე ჩამოყალიბდა და ეს ფორმირების პროცესი მალევე დასრულდა და ეგრევე გადავედი რაღაცა აქტიური ესე ვთქვათ ექშენების ეტაპზე. ძალიან მალევე ეს ეტაპები. მარტომ გაიარეთ? Რამოდენიმე თვე სანამ აი ბოლომდე კარგად ჩამოყალიბდებოდა, მარტო ვიყავი, ძალიან მალევე შემომიერთდა რუსა ჩემი გუნდის წევრი და ესეთი აქტიური გულშემატკივარი, რომელმაც ბოლომდე გაიაზრა ღირებულებები და კონცეფციაც მათ შორის. კონცეფციაც მათ შორის და ძალიან ბევრი რაღაც ერთად საუბრის დროს და ეგრეთ წოდებული ბრეინსტორმინგის დროს განვავითარეთ. Ბოლო თვეებია შემოგვიერთდა კიდევ ერთი გოგო, ჯერჯერობით Woman Powers მოწვევით. ძალიან მნიშვნელოვანია და კარგია. თუმცა ძალიან ძალიან დიდი სურვილი გვაქვს, რომ რა თქმა უნდა, ხა არ არის მოთხოვნა რაღაცა მდედრობითი ეს განს წარმოადგენელი იყოს თავისუფლად. ბალანსიც იქნება გენდერული და სხვა. ჩვენ მნიშვნელოვანი არის, რომ იმ ღირებულებებს, რასაც ვთავაზობთ და რეალურად გვინდა რომ დავატრენინგოთ სამსახურის მაძიებლებს და კომპანიებს, დატრენინგება შეიძლება ცოტა ხმამაღლა ჟღერს, თუმცა მგონია რომ ადამიანი რასაკმისაც აკეთებს, იმით რაღაცას საუბრობს და თავის პოზიციას. არ ჟღერს ხმამაღლა, ნამდვილად ეს ის აუთი ბელი ნიშა, რომელიც საქართველოში ჯერ დასამკვიდრებელია. საინტერესოა, უცხოური მაგალითები თუ გვაქვს განვითარებული ქვეყნების და არის თუ არა კონკურენტული სწორედ ჩვენი პლატფორმა უკვე ამ ეტაპზე სატესტო რეჟიმში. უცხოეთში რა თქმა უნდა ყავს კონკურენტები, რამოდენიმე პირდაპირი კონკურენტიც არის, ანუ მსგავს პროდუქტს ვინც აკეთებს და ეს ჩვენთვის ძალიან კარგი ვალიდაციის საშუალება იყო, რომ რეალურად რაღაცა ის არ გვექნებოდა ის მომენტი, რომ ეს რეალურად იმუშავებს თუ არ იმუშავებს. ამიტომ უცხოეთში თქვა დაიტესტა, გაიარა ვალიდაცია. იმდენად აუთვისებელია ბევრი ბაზარი, რომ კონკურენციის გათვალისწინებითაც ძალიან დიდი არეალი არის ბაზრის, სადაც შეიძლება რომ ეს ყველაფერი დაინერგოს. რეალურად ჩვენ გათვლა გვაქვს ერთად აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებზე საქართველოს შემდეგ. მიხედვით იმისა, რომ საქართველოში ძალიან აქტიურად გვინდა რომ ეს კულტურა დავნერგოთ, ძალიან პატარა ბაზარი არის და სტარტაპისთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ მინიმუმ, არ ვიცი, თვეში 20%-იანი ზრდა ქონდეს და ეს ესეც გამოწვეული აქვს ანას. რა პროცენტებში დათვლილია? ფინანსური გამოცდილება სხვა შეიძლება ძალიან მეხმარება ნებისმიერ საქმეში. ეს არის ის რაშიც, არ ვიცი, შეიძლება ძალიან ძალიან დიდი დრო და ფულადი რესურსიც დახარჯოს ადამიანმა, როცა თავისი საქმის კეთებას გადაწყვეტს. ასე რომ მიუხედავად იმისა, რომ რაღაც ეტაპზე თანამშრომლადაც მეყოლება ამ სპეციალობის ადამიანი, მე ყოველთვის მექნება ეს რაღაც აი საერთო ახქმა სურათის, საით მივდივარ, საით მივეკანებით და ამისთვის ფინანსური განათლება რამდენად მნიშვნელოვანია ზოგადად, რომ დაინერგოს ბავშვობის ასაკიდან, ბაღებიდან თუნდაც. მე არაერთხელ შევხები ვარ ამ თემას, იმიტომ რომ საქართველოში ეს კულტურა არ გვაქვს, თუნდაც ფულის ხარჯვის კულტურა დავარქვათ ასე. ფინანსური განათლება გულისხმობს ძალიან ბევრ მიმართულებას. თავად როდის გადაწყვეტთ სწორედ ფინანსებში გარკვევა და რა იყო თქვენი პირველი პროფესიული არჩევანი? ეს შემთხვევაში ძალიან შემთხვევით მოხდა, ჩვეულებრივად ტრადიციულად უნივერსიტეტი რო დავამთავრე, რაღაც სპეციალობა უნდა ამერჩია ჩაბარების დროს და ნუ ეს იყო ბიზნეს ადმინისტრირება, მან თქონდა ძალიან ფართო არეალი სპეციალობების და ხო მე წავედი აი ფინანსების განხრით და ფინანსურ აღრიცხვაში რეალურად ძალიან მოთხოვნადი პროფესიაც იყო იმ დროისთვის და ეხაც ეგრე არის. ანუ არ არსებობს კომპანია ამ თანამშრომლის გარეშე. თუმცა რაღაცა ეტაპებზე ეს სპეციალობა მივიღე როგორც აუცილებლობა და არა რაღაც სიამონების მომნიჭებელი და ზუსტად იქა გადავდივარ იმ ეტაპზე, რომ აკეთე ის სიამონება უნდა მივიღოთ. რაც ძალიან მომწონს და მიყვარს და რეალურად მთავარი მიზანი არის, რომ ნებისმიერმა კომპანიამ, რასაც წამოვიწყებ ან დავაფუძნებ, აუცილებლად დიდი კვალი დატოვოს საზოგადოებაზე, ბიზნესზე, არავისმშობა თავარია შესაძლებლობა მოიტანოს ისეთი, რომ ცხოვრება რაღაც უკეთესობისკენ შეიცვალოს. აბსოლუტურად გეთანხმებით. სასარგებლო პროექტი Skilltape უკვე ნამდვილად არის, თამამად შეგვიძლია ვთქვა, სწორად გამოვთქვა, ხო?
Skilltape. Იმიტომ რომ დასამკვიდრებელია ეს პლატფორმა, ადვილად დასამახსოვრებელიც არის და დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრი ადამიანი უკვე ინტერესდება. Რა ვადებში და რა მიზნებში ფიქრობს სწორედ განვითარება? Საინტერესოა დამფუძნებლის თვალით დანახული Skilltape რამდენიმე ხანში. Მე ზოგადად ძალიან კრიტიკული ვარ ჩემი პროექტის მიმართ. Შეგეცოთ. თუმცა, რა თქმა უნდა, გვაქვს გათვლილი და ჩამოწერილი ჩვენი განვითარების გეგმები. ერთ თვეში დაახლოებით უკვე მზად ვართ იმისთვის, რომ პირველადი აპლიკანტების რაოდენობა მივიღოთ. ამ პროცესში ნელ-ნელა მათგან უკვე კავშირი გქონდეს და დავხვეწოთ პლატფორმა. და წლის ბოლოსთვის უკვე აქტიურად ჩაშვებული კომპანიების მხრიდანაც რეგისტრაციები გავლილი და რეალურად აი ძალიან მინდა რომ თქვენს გადაცემაში პირველი Skilltape-ები და ამ პლატფორმით დასაქმებული ადამიანები და ორივე კმაყოფილი მხარეც რომ აუცილებლად ეს ჩემთვის გამოწვევაა ძალიან სასარგებლო და საინტერესო. ნამდვილად დაგიკავშირდებით, ცხადია რომ ახლა თქვენ პირველად ხართ როგორც უკვე აღნიშნე საუბრის დასაწყისში ქალების ნარატივში და ამიერი და ხშირად იქნებით ჩვენი რესპონდენტი ამდენი გამარჯვების ფონზე, ასეთი საინტერესო და მნიშვნელოვანი პლატფორმის ფონზე, რომელიც ძალიან ბევრ გამარჯვებას და ცვლილებას მოიტანს სასარგებლოს, როგორც თავად აღნიშნეთ. ეს მიზანი უკვე დანახულია და დარწმუნებული ვარ, შესრულდება უახლოეს მომავალში. თუმცა საინტერესოა თქვენი პირველი პროფესიული არჩევანი იყო თუ არა, ახლა ფინანსებზე ვსაუბრობდით და იყო საჭიროების მიმართულებით უფრო, ვიდრე სასიამოვნო, როგორც ახლა ხართ უკვე სასიამოვნო პროცესში თქვენს გუნდთან ერთად და გუნდი გაიზრდება დარწმუნებული ვარ, ამაზეც ვისაუბრებთ. გუნდური პრინციპით მუშაობა ძალიან მნიშვნელოვანი. აი თქვენ ვინ დაგეხმარათ და რა დაგეხმარათ პროფესიულ არჩევანში? მაშინ ასეთი პლატფორმები არ გქონდა საქართველოში. მე ძალიან ჩვეულებრივად ტრადიციულად ოჯახის წევრების რეკომენდაციით და იქიდან გამომდინარე რომ დედაც ფინანსისტი იყო. თუმცა დაძალების მომენტი არ ყოფილა. უბრალოდ მე რაღაც ბუნებრივად ჩავთვალე რომ ეს უნდა გამეგრძელებინა. თან რადგან დედის მაგალითი გვაქვს წარმატებული, მეც წარმატებული ვიქნები ჩემ საქმეში. ზუსტად ეგრე იყო. თან რაღაც აი მათემატიკასთან რომ მეგობრობდი, ჩავთვალე რომ ხო აი რაღაც ლოგიკურად, თუმცა აი უნივერსიტეტში რა ჩავაბარე 16 წლის ვიყავი და მაგ დროს მართლა ძალიან რთული არის რომ რაღაც იცოდე რა გინდა რეალურად ცხოვრებაში. ამიტომ რახან მომეცა საშუალება მინდა მიუმართო აი ხა თან ეროვნული გამოცდები არის ბავშვები აბარებენ და საერთოდ არ არის აუცილებელი არც ერთ ასაკში ვიცოდეთ რა გვინდა, იმიტომ რომ ყოველთვის შეიძლება შეიცვალოს ეს სურვილები. უბრალოდ მთავარი არის, რასაც ავირჩევთ, ის ვაკეთოთ გულით. და ეხა თან ისეთი ტენდენცია წამოვიდა კომპანიებისგან ძირითადად საზღვარგარეთ, რომ გარდა იმ უნარებისა, რაც საჭიროა საქმის აკეთებლად, ძალიან მნიშვნელოვანი არის პიროვნული უნარები, რასაც ასევე Skilltape ხაზს უსვამს. დიახ და ყველა კომპანიაში მაღალანაზღაურებად თანამშრომლებს აუცილებლად აკვირდებიან სწორედ უნარების განვითარების მიმართულებით და სხვათა შორის წამყვან უნივერსიტეტებშიც საქცევენ ამას ყურადღებას ჩაბარების დროს. დაგეთანხმებით. კიდევ ერთი რაღაც მინდა აღნიშნო, ბავშვების ფინანსურ განათლებაზე როცა შევეხეთ. არ მეგონა თუ ამ თემას ეს გადაცემაში ვიტყოდი, თუმცა აი ორი დღის წინ მქონდა ესეთი кейსი ჩემ შულთან. 10 წლის არის და შარშან წამოიწყო რაღაც ბიზნესი. საინტერესოა. ეს იყო რაღაც ორი გამები ქაღალდების განაწყობილი და გადაწყვიტა რომ ეს ყველაფერი ბიზნესად ექცია, გაიყიდა ჯერ თავისივე ეზოში. ოღონდ მართლა სახელი შვილის დემეტრე. დემეტრეს მოვიკითხავთ დიდი სიყვარულით, რომელიც მალე იქნება ჩვენი რესპონდენტი, როგორც ვატყობ. დარწმუნებული ვარ, იმიტომ რომ რაღაც სახლის პირობებშიც რაღაც ბლოგებს ვიღებთ ამ ბიზნესთან დაკავშირებით. და შექმნა პროდუქტი თავიდან. Ну, რა თქმა უნდა, არც ერთ ეტაპზე არ ჩავერია, იმიტომ რომ ყველა ეს შეცდომა რაღაც თავის თავზე გამოიცა და თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ყველა ეტაპი გაიარა, რაც რეალურ ბიზნესში ცხდება. უბრალოდ აქ არ ყოფილა რაღაცა დიდი ფულის დანაკარგი და ასე შემდეგ. კარგი მაგალითი ქონდა. თვითონაც ეგრე აღნიშნა, რომ ხო, აი ჩემგან აიღო ეს მაგალითი და ხარჯების ნაწილიც დაცული ქონდა რაღაც შემოსავლები ასე შემდეგ. უბრალოდ არ გაამართლა მოკლედ დემეტრეს ბიზნესმა, იმიტომ რომ გაყიდვების ნაწილში რაღაცებმა შეგუშალა ხელი. აჰა.
და აქ უკვე წავიდა რაღაცა ლოგიკური მსჯელობა, რატომ მოხდა ესე და როგორ უნდა გაეკეთებინა. და ამ პროცესშიც, ანუ რატომ ყვება ხა ეს დეტალურად, ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ბავშვებიც ჩავრთოთ ყოველდღიურობაში. სამუშაო პროცესში, კი ბატონო, და საჭიროებს. ნუ შეიძლება ყველა რაღაც ანტრეპრენერი და ბიზნესმენი არ გამოვიდეს, ანუ ჩემი რაღაც მიზანიც არ ყოფილა თავიდან უბრალოდ მიმიყვანა აქამდე გარემოებებმა და ძალიან მიხარია, რომ ეგრე არის. თუმცა დაქირავებულ თანამშრომელზეც იგივე რაღაცები მოქმედებს. ვერ ვიტყვი, რომ რაღაც სხვა კომპანია ისე უნდა მივიღოთ როგორც საკუთარი, რაღაც ძალიან რომანტიზირებად არ ვარგა ალბათ სამსახურის. კი ბატონო. რო რაღაც ოჯახია და ასე შემდეგ. თუმცა ის უნარები, რაც ბავშვობიდანვე გვიყალიბდება, პატარ-პატარა საქმეების შესრულებაზე, თუნდაც ანაზღაურების მისცემა და ასე შემდეგ, ძალიან ეხმარებათ, რომ შემდეგ უკვე აი ადაპტაცია მოახდინონ ნებისმიერ სიტუაციაში. მით უმეტეს, როდესაც ყოველწლიურად გარემო გაცვლება როგორც ტექნოლოგიების მხრივ, ასევე აბსოლუტურად გეთახმებით და პულსზე უნდა გვედოს ხელი. ანა, გისმენთ ახლა და პლატფორმაზე მე საომალოდ ხედავ ახალგაზრდებისთვის რჩევებს მნიშვნელოვანს, თუნდაც პროფესიის არჩევანის კუთხით და ფინანსურ განათლებასაც. ამასაც დებთ მიზნებში პლატფორმაზე. პლატფორმის მიზნებშიც არის ახალგაზრდების, ესე ვთქვათ, დატრენინგება. მივხვდი. ოღონდ ეს ტრენინგები არ იქნება კლასიკური გაგებით ტრენინგები. ბევრი ექსკლუზივი გამოგცანეთ ანა. საწყისშივე. ჩვენს თავი არის, რომ ადამიანს მივაგნებინოთ რაღაც ის ჭეშმარიტებას. ის წერტილი, საიდანაც უკვე დაიწყებს ამ ყოველფრის შენებას. და თუნდაც გავაზრებინოთ ის და შევაცვლებინოთ მაინდსეტი, რომ რაღაც რასაც გადაწყვეტ 16 წლის ასაკში არნიშნავს, რომ თუ არ გაამართლა, ეს არის ტრაგედია. რა თქმა უნდა, და ძალიან ბევრი ახალგაზრდა სწორედ ამის გამო დეპრესიაში ვარდება, რომ ვერ არჩია ის და შემდეგ ხელს იქნევს და საერთოდ წარმატებულ გზაზეც ვეღარ ფიქრობს, რომ ვეღარ დადგება, თუმცა ეს იცვლება შემდეგ უკვე გამოცდილების ფონზე და ეს ძალიან მახარებს. თუმცა, როდესაც საწყისშივე ვიცით, სწორი ინფორმაცია გვაქვს მიღებული და სწორ გზაზე ვდგავართ არჩევანის, ეს ცხადია გვეხმარება წარმატებაში და თვით რეალიზებაში, საკუთარ თავში დარწმუნებაშიც, რა თქმა უნდა, რაც ყველაზე მთავარია. ანა, დაგვიტოვოთ ერთი მნიშვნელოვანი ფრაზა, რომლითაც საკუთარ თავს ამხნევებთ. სამოტივაციოდ, რა არის თქვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი მოტივაციისთვის, რა გაძლევთ ძალას და როგორ ამხნევებთ საკუთარ თავს კრიზისულ ვითარებებში? ხო, ეს ძალიან ესეთი სენსიტიური თემა არის, იმიტომ რომ რეალურად იმდენად ბევრი არის ეგეთი სამოტივაციო ფრაზები, რომ რაღაც აი ცოტა მიჭერს გამოყოფა და თან ყველა ადამიანს საკუთარ თავს ძალიან ხშირად, ყველაზე ხშირად ვეუბნები არ დანებდეს. რაც შეიძლება ბანალურია, მაგრამ ყოველთვის საჭიროა და ყოველთვის გვეხმარება. თუმცა სხვადასხვა სიტუაციებში კიდე სხვადასხვა სამოტივაციო. სხვადასხვა სამოტივაციო ფრაზებია და სხვადასხვა სამოტივაციო ვითარებები. ანა, ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ გადაცემაში მობრძანებისთვის და ძალიან დიდი მადლობა ამ სასარგებლო პლატფორმისთვის, რომელსაც ძალიან სასარგებლო განვითარებაც ექნება და შედეგით, როგორც დაგვიწერთ, აუცილებლად მოგვახსენებთ ქალების ნარატივში ამ ყველა გამარჯვებას. ჩვენს ვიამაყებთ ერთად. ანა ავეჩბა, Skilltape-ის დამფუძნებელი, ნამდვილად სასარგებლო პლატფორმის დამფუძნებელი, უნდა ვიცოდეთ, როგორ უნდა დავადგეთ საქმიან წარმატებულ გზას და ამისთვის დახმარება გვჭირდება, რჩევების გათვალისწინება და კომპეტენტური ადამიანების გარემოცვაც ხადია. ანა ავეჩბა, აუცილებლად დაუბრუნდებით პლატფორმის ჩაშლით.